გამარჯობა, ეს არის HTML-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 3. ამ ვიდეო გაკვეთილში აგეხსნით წვრილ მანებს და ოდნავ CSS-ს, რომ ძალიან არ გადაიტვირთოს ეს ვიდეო და მოდი დავიწყოთ. პირველ რიგში აგეხსნით, დაუშვოთ ხაზის გადმოტანის tags, მაგალითად აქ რომ ტექსტი დავწეროთ უბრალოდ ნებისმიერი ტექსტი. Და თუნდაც აქ ჩამოვიტანოთ დავლა რო გავხსნათ ეს ქრომში. ერთ ხაზზე დაწერს. იმიტომ რომ HTML-ი ვერ აღიქვავს რა უნდა გააკეთოს. უბრალოდ გამოტოვებულ ადგილებს არ აღიქვავს. ამისთვის არის ეს უკან დავზიოთ. აქ ამათ შორის შეგვიძლია ჩავწეროთ br tag-ი. ესე. რაც იგივეს ნიშნავს, ანუ ხაზის გადმოტანას. ვნახოთ ახლა ახლიდან გავხსნათ. Да, როგორც ხედავთ, ხაზი არის გადმოტანილი, ხა როგორც გვინდოდა. Შემდეგი ტაგი, ახსნათ, არის კომენტარი. Და კომენტარი რაში არის საჭირო? ეს დავშალოთ. იწერება ასე. სახელის ნიშანი და 4 ცალი ხაზი. Და ამათ შორის, რასაც ჩავწერთ, არ გამოჩნდება საიტზე არანაირად, მხოლოდ HTML tag-ში, HTML ფაილში გამოჩნდება. Და აქ უბრალოდ შეგიძლიათ მიუთითოთ მაგალითად დაქირავებული ვებ დიზაინერისთვის ან საკუთარ დიზაინს თუ ყიდით რომ ვისაც მიყიდით იმან ადვილად გაიგოს სად რა ხდება. აი აქ მაგალითად შეგვიძლია დავაწეროთ რომ აქედან იწყება სათაურის ნუ სათაური დავუშვათ. დავუშვათ შეგვიძლია დავაწეროთ. აქედან იწყება სია და ასე შემდეგ. Ну, ეხლა შეიძლება ეხლა არ არის აქ საჭირო არანაირად, მაგრამ რაც საიტს უფრო გავზით და გავზით, შეიძლება ცოტა გონებისთვის ძნელ დახსაქმელი იყოს და ამიტომ ძალიან კარგი არის თუ ამ ტაგებს გამოიყენებთ და დააწერთ თითოეულ თქვენ დაწერილ კოდს რა ფუნქცია აქვს. Კარგით, ეხლა ცოტა CSS-ს ავხსნი და რა განსხვავებაა კლასის და ID-ს შორის. ეხლა აქ როგორც პირველ გაკვეთილში ახსენეთ, აქედან ვუთითებთ CSS-ის ფაილს, რითიც უკავშირდება CSS ფაილი HTML-ს. ეხლა დავუშვათ გვინდა ჰედერის შეცვლა. ამისთვის ნუ ჯერ შევიდეთ როგორ გამოიყურება ჰედერი. აი ასეა. მოდი ჰედერი არა და შევცვალოთ აი ეს 1-დან 5-მდე აწერია სია. და მოგეცოთ ახლა ფაილი. ამისთვის უნდა მიუთითოთ აქ. მოდი ეს ჩავსვათ ესეთ დივიზიაში, უფრო დულად გასაკონტროლებელი რომ იყოს. და მოდი ეს იყოს თვითონ მენიუ. და რა თქმა უნდა, არასდროს არ დახუროთ დივი აი ასე. აი აქ არ დახუროთ დივი მაგალითად. იმიტომ რომ ვეღარ გაიგებს HTML-ი რა ხდება, იმიტომ რომ აქედან თუ იწყება და ამის შემდეგ all tag-ია ამის შორის უნდა დაიწეროს ყველაფერი ამის შესახებ. ანუ ესეც ამის შორის უნდა იყოს div tag-ში. მე შეგვიძლია წინ გამოვიწიოთ ტაბით, როგორც წინა გაკვეთილში ახსენე. და ეხლა ეს უულად გადავაკეთოთ. და გადავიდეთ სტაილში. რომ მოვნიშნოთ ნებისმიერ ამას გვერდზე გადმოვიტან, შეგიძლიათ ესე გადმოიტანოთ გვერდზე და დაიწყოთ move to other window. და ხა რა ხდება? შეგვიძლია დავაკოპიროთ მენიუ და აქედან რომ აღვნიშნოთ, უნდა და ID რომ აღვნიშნოთ, უნდა დავწეროთ diez-ი და მენიუ ID სახელი. შემდეგ გავხსნათ ესეთი ფრჩხილები და ამათ შორის უკვე იწერება CSS tag-ები. მაგალითად, თუ გვინდა რომ მოვაცილოთ წერტილები, ანუ all tag-ი რო ულად შევცვალე, ეს წერტილებად გადააკეთა. ეს ნიშნავს, რომ გვინდა list style-ის მოშორება. List. აი style ახარეს და ორ წერტილი დახურვა და none. ანუ ორ წერტილი წერტილი ძიმეთი იხურება. ამათ შორის none, ანუ არაფერი, ეს შევინახოთ. Да, შევიდეთ.
და რა დამოვიწყდა? იმიტომ არ გააკეთა ეგ რომ მენიუში რომ უთითებთ, ამის შემდეგ მოდის ულტაგი და შემდეგ ლიტაგი. Უნდა მოვნიშნოთ ჯერ აქ ულტაგი და შემდეგ ლი. Რომ მიუთითოთ კონკრეტულად რის შეცვლა გვინდა. Და ამას თუ შევინახავთ ახ ახლიდან წესით უნდა გააკეთოს. Და როგორც ხედავთ გაქრა. Ეხა თუ გვინდა რომ ეს ესე ზემოდან ქვემოთ არ იყოს და მარცხენა მარჯვნივ იყოს ესე ვთქვათ გავრცელებული, შეგვიძლია ამის ქვეშ ჩავწეროთ ფლოატ ორწერტილი დახურვა და left ნახვთაბა. როგორც ხედავთ ახლა გასწორდა ხაზზე. Ეხა ძალიან მიტკუცებული ერთად და ამათ შორის აი ამათ შორის ამ ცარიელ ადგილს ქვია merging. Ანუ შეგვიძლია ეგ მიუმატოთ მაგალითად merge-ი და 5 პიქსელი. 5 პიქსელი ნიშნავს ერთს რო დავწერთ რო ყველა მხარეს, ანუ ზემოთ გვერდებზე და დაბლა გაიზარდოს 5 პიქსელით merge-ი. დავარეშებთ და როგორც ხედავთ ხა უკვე დაიყო ეს. აი ხა ამას რო ნიშნავ თითოეულს, ლურჯ ხას თუ ხედავთ, ანუ ლურჯ მონიშნავს ხო ხედავთ, მაგას ქვია პედინგი. ანუ რამხელა სივრცეს მოიცავს თითონ ტექსტი. თუ გვინა პედინგის გაზდა, შევდივართ margin-ის თუნდაც ქვემოთ ჩავწერთ padding და აქ მივუთითებთ და უშოთ 20 პიქსელი. ძალიან ექსტრემიზე გვინდა წასვლა. დავარეფრეშებთ და ეხა შეიძლება ვერ აღიქვათ ესე, მაგრამ ეხავე განახებთ რას გულისხმობ. შეგვიძლია ამას ფონის ფერი მივუთითოთ ნებისმიერი background color green. და როგორც ხედავთ, ეს მწვანე რა ფერიც არის 20 პიქსელი. თუ ამ პედინგს მოვაშორებთ და ისე შევინახავთ, ეხა ხედავთ რომ ისევ ისეთი ტექსტი არის, ანუ პატარა პედინგი აქვს. თუ გავზდით პედინგს ისევ, ისიც ავტომატურად გაიზრდება. კიდევ ერთ საფხსნი, ანუ არის კიდევ ერთი ტაგი რომელიც მომწონს ძალიან, border radius. border radius. რაც ნიშნავს კუთხეების მომრგვალებას. და შეგვიძლია მივუთითოთ აქ დავუშვათ 10 პიქსელი. როგორც ხედავთ, ხა კუთხეები მოამრგვალა, რაც გავზრდით, მით უფრო მოამრგვალებს, სანამ სრული წრი არ გახდება და თუ დავაპატარავთ კუთხეებს უფრო მკვეთრად გამოაჩენს. და კიდევ ერთი რაც უნდა ამეხსნათ ამ გაკვეთილში არის განსხვავება ID-ს და კლასის შორის. Ну, მაგალითად, ID-ს უწერთ, როდესაც მხოლოდ ერთი რაღაც გვაქვს ID-ზე, მაგალითად, მხოლოდ ერთი მენიუ გვაქვს. დაუშვათ აი ეს მხოლოდ ერთი მენიუ გვაქვს და არ გვჭირდება კიდევ ბევრი მენიუების დამატება და მაგიტო ერთი ID მიუთითეთ. ხოლო კონტენტი შეიძლება იყოს დაუშვათ პოსტივით დაიდოს, ხო? მაგალითად ერთ დღეს დაუდებთ დაუშვათ ვიღაც დაიღუპა, მეორე დღეს დაუდებთ დაუშვათ ვიღაცამ медаლი მოიგო და ასე შემდეგ. და გვჭირდება კონტენტი რომ ხშირად გამოვიყენოთ. ამისთვის არსებობს კლასი. და კლასი იგივენაირად ინიშნება თითქმის, მაგრამ დიეზის მაგივრად არის წერტილი. ჩავწერთ კონტენტს. და რასაც გვინდა აქ შევცვლით უკვე. აი ხა დავუშვათ თუ გვინდა რომ სურათები, ხო? სურათები რამინაირად შევცვალოთ, შეგვიძლია უკვე CSS-ით გადავაკეთოთ. აქამდე რაც ვისწავლეთ არის border radius-ი მაგალითად, ეგ გამოვიყენოთ. border radius radius და მოდი 20 პიქსელი. და ხა კუთხეები მომრგვალდება სურათებსაც. იცა? აქ ისევე დამოვიწყდა. უნდა მივუთითოთ ყოველთვის შემდეგი ტაგი, რაზეც გვინდა რომ ვიმოქმედოთ. img. აი ეს. და ახლა მოურგოლოს. მგონი დღეისთვისაც საკმარისია. თუ გაქვთ რაიმე კითხვები, ყოველთვის დააკომენტარეთ, ან თუ გინდათ რომ სტილი შევცვალონ რაღაც და შეგხვდებით მომავალ ვიდეოებში.